იმენა. მეტი ხართ ხო ცისკარზე და რამე გავიგე. ოსკარი ქვია, ცისკარი. ცის ქროვნებაზე, კი. ოსკარ. ო რა ვიცი. და ესა ხალიჩაზე უნდა გაიარო და რამე ხო, როგორც ვიცი. კი, წითელი ხალიჩა. სულთანია ჩემი დედას მithავ, კაცი რომ ხალიჩაზე გაიარო და რა ფილმი მიგაქვთ? ალადინი. გადაობს ხო ჩემი დედა. კი, მანდარინები, მანდარინები. მანდარინები, მანდარინები რა ვარდენა ხარ ჩემი დედა. მანდარინები ჩემი დედა. და ვით თვითმფრინავით მიდიხართ, ხო? კი. საიდან უნდა აფრინდე? ყორღანებიდან? ყორღანებიდან რა მინდა ელფი ვარ ჩემი დედა. ჩემი დედა, იმენა ჩემიანი ჩემი დედა. კაროჩე ეხლა ვაფშე-ტა მაგას ყორღანებიდან გნოლი უფრო აჯდება, მაგრამ ელფიც იყოს რა ჩემი დედა ცეცა. ერთი რა მინდა მიშა რა. მოიქცი. მაგას ღადაობ, თო მე რაღაცე მოვედი ჩემი. ო საკაიფოა? წითელი კაცია ჩემი. აუ, იმენა დედოფლის დაცვაში. ბიჭო. რა იყო იცი? ჩემი გარეცხილი იყო და თოვლით ჩავიცვი უცებ ილა. ის არის დაცვაში. ხო რა უცებ გამოვარდი რა. დედოფლის დაცვაში. რა რაც კი აცია. იქ სერიოზული სასტავი დაგვხდება, მინდა.